შეერთებული შტატების პრეზიდენტი მიესალმება საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრის შესაძლებლობას, რომელიც ბირთვული უსაფრთხოების სამიტის ფარგლებში შედგა. განცხადებას თეთრი სახლი ავრცელებს. საუბრისას ბარაკ ობამამ კიდევ ერთხელ დაადასტურა შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის საკითხებში. ბარაკ ობამა ასევე მიესალმება პრეზიდენტ სააკაშვილის ვალდებულებებს ქვეყანაში დემოკრატიული რეფორმების გაგრძელების თაობაზე. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მაღალი შეფასება მისცა საქართველოს მიერ ავღანეთში შეტანილ წვლილს. ორი ქვეყნის ლიდერებმა ბირთვული ნედლეულის უსაფრთხოების საერთო ვალდებულებები და ამასთან დაკავშირებით მისი გავრცელების საფრთხეები განიხილეს.